გერგეთქვით აღნიშნის ფორმებს, ხოლო ეს არის იმ სტრუქტურების განსასაზღვრი, რომელსაც აფუძას ხმიარვებით საპარლამენტო უმცირესობა არ ადგენს ოფიციალური აღნიშნის პარამეტრებს. მაგრამ რა თქმა უნდა, მე პირადად ვფიქრობ, ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქე ამ დღეს განსაკუთრებული ერთჩაუბრის ფორმებს. იმიტომ რომ 2003 წლის 23 ნოემბრის მოვლენებით ქვეყანაში დაბრუნდა სახელმწიფო, რომელიც აღარ არსებობდა 1921 წლის შემდეგ. მცდელობები კი იყო, როგორც კი დამოუკიდებლობა გამოცხადდა, მაგრამ ეს იყო მცდელობები. აი, პირველად მოხდა, რომ პოლიციამ დაიწყო თავის ფუნქციის შესრულება, გადასახადების აკრეფა შესაძლებელი გახდა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. დღეს ზოგიერთს ეს გონია მხოლოდ და მხოლოდ პიარი, პროპაგანდა, სიყალბე, აქცენტი კეთდება დანაშაულებზე, რომელიც კი ჩადენილი იქნა ამ პერიოდის განმავლობაში და კონკრეტული სახელები არის და გვარები ცნობილი ხო, მაგრამ მაგის გვერდით დგას უზარმაზარი სისტემური წინსვლა ქვეყანაში სახელმწიფოს მშენებლობის თვალსაზრისით და ბუნებრივია რა სასიმბოლოდ. არ ვიცი, ვერ გეტყვი, მართლა გეტყვი. ჯერ არის, მე მგონი დაგეგმილი, მე არ მაქვს ინფორმაცია ყოველ შემთხვევაში. აღნიშნულში დაგულისხმოთ. მე როგორც მანამდე იყო თქო. ხო, ნუ განსაკუთრებული დღე ბუნებრივია არის და დარჩება იმიტომ რომ ახალი ქართული სახელმწიფო შემოვლობა დაიწყო მაგ დღიდან და ეს არის განსაკუთრებული თარიღი ჩვენთვის და არა მარტო ჩვენთვის, ჩვენი ამოჩვენებისთვის. ამიტომ რაღაც მოვიფიქეთ კარგს. ზარუნი ჩატარდეს ხელისუფლებების ცვლილებები, ყველა ქვეყანაში არის ნორმალური მდგომარეობა და თუკი ყველა ხელისუფლების შეცვლის დღე დაიწყო და დღესასწაულად გამოაცხადე, ეს მიგვიყვანს არანორმალურ მდგომარეობამდე. და ამას სააკაშვილი აკეთებდა, ამიტომ რომ თვითონ იყო თეთრ ცხენზე ამხედრებული რაში და დაამარცხა ბოროტება, ასეთი სურათის დახატვა უნდოდა. აქედან გამომდინარე აკეთებდა ამ კომპენსურ ბონიზებს არდების რევოლუციასთან დაკავშირებით. გაგიცხრათ, ამ ლოგიკით მაშინ 1 ოქტომბერიც უნდა გამოაცხადო არანაკლები, ესე იგი, რეჟიმი იქნა დამარცხებული 1 ოქტომბერს ქართველი ხალხის მიერ. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამას არავითარი ისეთი დატვირთვა არ უნდა ჰქონდეს, როგორც ჰქონდა და ჩვეულებრივი მოვლენა ხელისუფლება ერთი შეიცვალა მაგ. ჩვენს აღნიშნაზე ჩვენ თავიდანვე არ ვიყავით თანახმად, რა თქმა აღნიშნა ვარდების რევოლუციას. ვარდების რევოლუცია ყოველდღე არის აღნიშნული იმით, რომ შევარდნაძე არ არის ხელისუფლებაში. მადლობა ღმერთს, ახლა არც ის არის ხელისუფლებაში, ვინც შევარდნაძე მოიყვანა ხელისუფლებაში. მე მიმაჩნია, რომ ამის კომპენსური აღნიშნა თავიდანვე თქვილი იყო, იმიტომ რომ ქართველ ხალხს რაც უნდა იმას აღნიშნა ჩვენი დახმარების გარეშე და ვარდების რევოლუციის აღნიშნა ქართველ ხალხს არ უნდოდა, ეგეც სიკვილი არავის არ ჰქონდა. აღნიშნავდა ხელისუფლება, ხალხი არ აღნიშნავდა, არც ერთ ოჯახში არასოდეს არ გაშლილა სიკვდა ვარდების რევოლუციის აღსანიშნავად. მართალი გითხრათ, ეს არ ახლებდა ნაციონალურ ხელისუფლებას. ამიტომ ამაზე ბული არ დაიხარჯება ძელს და ეს მე მგონი სიკვდა.